გამარჯობათ, მოგესალმებით. მე ვარ ნიკა ნიქაბადze. მუშაობ კომპანია Aurea-ში. რას ვაკეთებ? ჩემმა მენეჯერმაც არ იცის ფაქტიურად. ასე მე მომთხოვთ გიპასუხოთ ამ კითხვაზე. ძირითადად მაინც DevOps-ი და due diligence-ი და ასეთი რაღაცები. დღეს მინდა ვისაუბრო ზოგადად და რაღაცები გაჩვენოთ, ზოგადად რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ ამ კომპანიაში და მოკლე აღწერაც გავაკეთო რა. გარდა ტექნიკური დემოსა. ჩვენი კომპანია ძირითადად შედგება რამოდენიმე კომპანიისგან, ასე ვთქვათ. საინვესტიციო კომპანია და ტექნიკური კომპანია, HR კომპანია და ასე შემდეგ. საინვესტიციო კომპანია ყიდულობს სტარტაპებს, ტექნოლოგიურ კომპანიებს, შესაბამისად შემდეგ ვახდენთ მის იმპორტირებას, ოპტიმიზაციას და შემდეგ უკვე ჩვეულებრივად პროდაქშენში ეშვება ეს კომპანია აგრძელებს მუშაობას. ანუ ხარჯების ოპტიმიზაციით შესაბამისად მოგებაზე გადის და უკვე რეალურად ბევრად უფრო საინტერესო ხდება ფინანსური თვალსაზრისით. რაც შეეხება ტექნიკურ მხარეს ამ კომპანიების, ძალიან ბევრი სხვადასხვანაირი კომპანია არსებობს, სხვადასხვანაირ პლატფორმებზე, ეს .NET, Java, Python, PHP, ბოლოს კომპანია შემოვიდა COBOL-ზეც იყო რაღაცეები. და ხო, სამწუხაროდ და მოგვიწია ეგეთი სპეციალისტის ძებნა, რომელიც ძალიან გაჭირდა და ორი თვე ვეძებდით ამ ადამიანს. ხო, ვაკეთებთ due diligence, ვამოწმებთ ამ კომპანიის ყიდვა ღირს თუ არა და შესაბამისად შემდეგ უკვე გადაეცემა ეს engineering-ს, რომელიც აკეთებს უკვე ამ კომპანიის ტექნიკურ ოპტიმიზაციას. ტექნიკური ოპტიმიზაცია გულისხმობს შესაბამისად ამ პროცესების მოქცევას ჩვენი სტანდარტების კუთხით თვალსაზრისით ოპტიმიზაციას. რაც შეეხება ყველას მოგეხსენებათ, რომ ყველა კომპანიაში ყველა თავის ჭკუაზე აკეთებს DevOps, ზოგი აკეთებს, ზოგი საერთოდ არ აკეთებს. Source code-ში ვის რამდენი ბრენჩი აქვს, არავინ არ იცის, მე მაქვს ნანახი 17 ბრენჩი ქონდათ, ერთ რატო არ ვიცი. მაგრამ ძირითადად ჩვენ Git Flow-ზე და GitOps-ით ხელმძღვანელობ და შესაბამისად აი ამ მიმართულებით ვაკეთებთ გადმოტანას. ჩვენი primary ასე ვთქვათ CI/CD სერვერი, ზოგადად პლატფორმა არის Jenkins-ი და destination-ი არის Kubernetes-ი. რეალურად რადგან იდეა არის ხარჯების ოპტიმიზაცია, შესაბამისად ეს პლატფორმა სტეკი გვაძლევს საშუალებას, რომ საკმაოდ შეავსიროთ ეგ ხარჯები. მოვაცილო ზედმეტი, ასე ვთქვათ, დამატებითი პლატფორმები, ინსტანსები და ასე შემდეგ. რა, cost cutting-ს ვაკეთებთ და აი ამ Kubernetes-ის გამოყენების მეშვეობით საკმაოდ გვეზოგება რესურსები, იგივე ტექნიკური, იგივე ფინანსურიც. არსებობს კომპანიები, რომელიც გადმოგვას Google Cloud-იდან, AWS-იდან, რა ვიცი, საკუთარი შიდა, Bare Metal-იდან და ბევრი სხვადასხვა პლატფორმა არსებობს. რას აკეთებს ჩვენი engineering-ი? გარდა იმისა, რომ ზოგადად სანამ დეველოპერებამდე მივა ეს პროდუქტი, მანამდე ხდება მისი, ასე ვთქვათ, DevOps-იზაცია. პირველი ნაბიჯი არის, ვისთანაც ხდება ეს კოდი, ზოგადად კოდის რეპოზიტორის მოყვანა GitOps-ის, Git Flow-ის სტანდარტებზე. შემდეგ ხდება CI/CD-ის pipeline-ების გაკეთება, ინფრასტრუქტურა თქმა უნდა წინასწარ იქნება და ამის შემდეგ უკვე ხდება დოკერიზაცია, თუ არ არის დოკერიზირებული და უკვე deployment-ი ამის მიხედვით კეთდება. საკმაოდ საინტერესო თემა არის. Development იმდენად არ არის, იმიტომ რომ ძველ კოდში გიწევს ქექვა, მაგრამ DevOps-ის კუთხით საინტერესოა. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ტექნიკურ დემოს. ჩვენი მთავარი, ასე ვთქვათ, source კოდის პლატფორმა არის GitHub-ი, private repository-ები გვაქვს, დაახლოებით 3000-მდე სხვადასხვა ესე პროექტებისთვის და აი ამ პროექტებიდან ჩვეულებრივად ხდება უკვე build-ი Jenkins-ის მეშვეობით, შემდეგ უკვე დოკერიზაცია და დოკერიზაცია, როგორც კი დოკერი შეიქმნება და ჩვენ
CDH-ში ხდება central docker hosting-ზე, უკვე ხდება ამის Kubernetes-ში deployment-ი. ამ ყველაფერს Ansible აკეთებს Jenkins-ის მეშვეობით. ხო, მოკლედ გაჩვენებთ, ანუ აი hello world-ის დონეზე როგორ ხდება ეგ ყველაფერი, უფრო ანუ ტექნიკური თვალსაზრისით რას შვებით. შექმნილი მაქვს რაღაც mini hello world repository. რეალურად production-ში ცოტა სხვანაირად არის ყველაფერი დაალაგებული, იმიტომ რომ ახლა გაჯაფსანდალი არის და ყველაფერი ერთად არის. CI/CD-ის pipeline-ი და თვითონ კოდი, რა თქმა უნდა, აპლიკაციის სხვადასხვა რეპოზიტორიებში არის, მაგრამ აქ ერთად აქვს. Jenkins-ი, როგორც ესე ვთქვათ, CI/CD tool აქვს საშუალება, რომ ბევრი სხვადასხვანაირი ხერხებით გააკეთოს deployment-ი და ერთ-ერთი არის, რომ მაგალითად pipeline-ები გამოიყენოს, რომელიც იდეაში groove-ზე იწერება. ძალიან მარტივი არის, შეგიძლია Jenkins-იდანვე დააგენერირო და შეგიძლია პირდაპირ კოდი წერო. იდეაში ეგ ყველაფერი აქვს სხვადასხვა პლატფორმებს, მაგალითად Visual Studio Online-ს, თუმცა საკმაოდ კარგი მოსახერხებელი, მაგრამ რადგან გვიწევს ძალიან ბევრ განსხვავებულ ასე ვთქვათ, ტექნიკურ სტეკებთან ურთიერთობა, შესაბამისად Jenkins-ი აღმოჩნდა ერთადერთი ფაქტიურად საშუალება, რომელიც კაჩავდა და საშუალება ჰქონდა ეს ყველაფერი, აი ამ ყველაფერს მოდებოდა. ესე იგი, Jenkins-ის build-ი და აი უბრალოდ რო გადავხედოთ მის კონფიგურაციას. პირდაპირ build-ის კონფიგურაციის მომენტში ვეუბნები, რომ მისი pipeline-ი უნდა აიღოს source code repository-დან, ამ შემთხვევაში GitHub-იდან და შესაბამისად build-ი ტრიგერდება, როგორც კი რეპოზიტორში რამე ცვლილება ხდება. ამას გააკეთებს DevOps ინჟინერი, ამას გააკეთებს თუ ნებისმიერი ჩვეულებრივი დეველოპერი, შესაბამისად უკვე build-ი ტრიგერდება და ხდება მთელი full stack-ი აი ამ ყველაფრისა. Pipeline-საც გაჩვენებთ და შესაბამისად სათითაოდ აღწერ როგორ ანაირად არის. არის ერთი ფაილი, Jenkins ფაილი, რომელშიც განთავსებული არის ეს pipeline-ი და რომელსაც კითხულობს ჩვენი Jenkins-ი. შეგვიძლია stage-ებად დავყოთ და ერთ-ერთი stage-ი არის check-out-ი. აი Git-ს ვეუბნებით, რომ პირდაპირ კოდი წამოიღოს და შესაბამისად შეგვიძლია მე რაღაცეები ამ კონზე ჩავატაროთ. ავიღეთ ბოლო ვერსია, შემდეგ ჩვეულებრივად unit test-ები გავატარეთ და შემდეგ stage-ზე ვაკეთებთ Docker builds, ანუ Docker-ს ქმნით აი ამ ყველაფრისგან და მე უკვე deployments ვაკეთებ. Deployments უკვე ვაკეთებთ Ansible-ის საშუალებით და Helm-ის გამოყენებით. სათითაოდ გავჩერდები ყველა step-ზე. ხო, ეხლა Git-ის მუშაობას რომ მოყვები, მე მგონი ყველა მიცით. ტესტირებაზე ჩვეულებრივად Node.js-ზე დაწერილი რაღაც hello world-ი არის, აბსოლუტურად არაფერი განსაკუთრებული არის, რომელიც რაღაცას ბეჭდავს. ანუ hello world, რაღაც DevOps-ში. მე გაჩვენებთ მაგასაც. ტესტირება ხდება და აქ რა ხდება? Builds ვაკეთებ და მაქვს საშუალება, რომ რეალურად თვითონ Jenkins-იდან დაუძახო შიდა, ანუ აი ჩვეულებრივად კონსოლს რა, ანუ bash-ის, sh-ის კომანდები გამოვიძახო. ჩვეულებრივი ბრძანება არის Docker build-ი, პარამეტრებად გადაეცემა image name-ი და image tag-ი, ეხლა ამ მომენტისათვის image tag-ი უბრალოდ hash-ი მაქვს გადმოცემული, ანუ იმის commit-ის და პირდაპირ რეგისტრში უშვებს. ერთადერთი რა არის, ანუ საინტერესო აქ, რომ მე შემიძლია credential-ები, ანუ პირდაპირ კი არ გავწერო, ანუ თვითონ Jenkins მივაბა და შემდეგ უკვე Jenkins ID-ის მიხედვით გადავცე რა, ანუ რეალურად რო ავიღოთ
მაქვს credentialები შეიძლება ბევრი სხვადასხვანაირი იყოს, როგორც Docker host-თან, შეიძლება SSH host-თან, ნებისმიერ სხვადასხვა, ანუ რაც თავში მოგაფიქრდებათ, რაღაცასთან, რასაც credentialები შეიძლება გქონდეს, ან სერტიფიკატებით ავტორიზაცია შეიძლება იყოს, ან user password ავტორიზაცია იყოს, ნებისმიერი რამე. მაქვს ჩემი Docker Hub-ის credentialები. ID მაქვს, რომლის მეშვეობითაც შემიძლია მე აქედან ამ story-დან ავიღო ეს credentialები, გადავცე უკვე თვითონ steps, რომელიც აკეთებს უშუალოდ Docker host-ში ამ ყველაფრის pushings, double-დული images pushings და შესაბამისად ჩვეულებრივად Jenkins-ი ხვდება, რომ ანუ ეს რეალურად ეს credentialები უნდა აიღოს. ხელით ჩვენ ამის გაწერა არ გჭირდება. დავუბრუნდეთ. შემდეგ ხდება deployment-ი Kubernetes-ში. ძალიან ბევრი ითქვა ზოგადად და ძალიან, რა ვიცი, ესეთი hot სიტყვა არის Kubernetes-ი, მაგრამ რეალურ მუშაობაში კიდევ უფრო საოცარი რაღაცა არის, ხარჯების ოპტიმიზაციის კუთხით ეს არის აბსოლუტური ფანტასტიკური რამე, არანაირი ასე ვთქვათ, ინსტანსები, ცალკე აწევა, რაღაცა deployment-ები შიგნით და წვალება არანაირად არ ღირს. ყველას ჯობია რეალურად აპლიკაცია მზად იყოს, ანუ დოკერიზაციისთვის და შემდეგ უკვე Kubernetes-ში მოვახვედროთ და ბევრად უფრო მარტივად იმართება ინფრასტრუქტურა. ბევრი გადაწყვეტილებები, რომელიც აქამდე მქონდა, რომელიც 17 სერვერზე იშლებოდა და ასე შემდეგ, შეიძლება ჩვეულებრივად, ანუ ერთ Kubernetes კლასტერში დადეპლოიდეს და ყველაფერი საკაიფოდ მუშაობს. Deployment-ის კუთხითაც ბევრად უფრო მარტივი არის, ანუ არ გჭირდება რეალურად რაღაც კონკრეტულ სერვერებზე, იგივე მაგალითად Windows-ზე Xcopy და მერე Linux-ის სერვერებზე SSH-ი სადღაც შეხვიდე და AirSync-ები აკეთო და ჯანდაბა ასე შემდეგ. პირდაპირ Ansible-ით შეგვიძლია ეს ყველაფერი ამის deployment-ი გავაკეთოთ. რაც შეეხება Ansible-ს. Ansible-ს აქვს playbook-ები. Ansible მუშაობს შეგვიძლია სხვადასხვა ჰოსტებზე ვამუშაოთ. მაგალითისათვის, გვაქვს ლოკალური კომპიუტერი და გვინდა რაღაც ოპერაციები, რაღაცა კონფიგურაციების deployment-ი გავაკეთოთ ბევრ სხვადასხვა სერვერზე. შესაბამისად, ჩვენ provisioning-ის ვაკეთებთ, უთითებთ ამ ჰოსტებს და SSH-ის მეშვეობით ეს ყველაფერი ბრძანებები ავტომატურად გადაეცემა. თან ზოგადად Ansible იდემპოტენტურია და საშუალება აქვს, რომ რეალურად რანაირადაც როდესაც არ უნდა გაუშვა კონფიგურაციას ან ბრძანებები, ერთი და იგივე შედეგი მიიღო. ეხლა გაჩვენებთ ზოგადად შიგნით უკვე გარდა Jenkins ფაილსისა რა ხდება. ხო, Docker ფაილი არის ჩვეულებრივი, არაფერს არ აკეთებს ისეც, ანუ notes იღებს, ქმნის აპლიკაციას და მსაუბრ ჯამში expose აკეთებს რაღაც 3000-ზე პორტზე. ხო, ეს არის Ansible-ის deployment-ის ფაილი, ვეუბნებით რომელ ჰოსტზე უნდა იმუშაოს და რეალურად რა ტასკები გვაქვს აქ, ანუ ამ Ansible-ს რა ტასკები უნდა შევასრულებინო. გვაქვს რამოდენიმე, უბრალოდ 3, ამ შემთხვევაში Kubernetes-ზე namespace-ის შექმნა. რეალურად მაგალითად ჩვენ გვაქვს შემდეგი რამე, Kubernetes-ზე ერთ ადგილას რო არ იყოს ჩაყრილი ყველაფერი, დიფერენცირებულად რო იყოს, ყველა აპლიკაციას უქმნით თავის namespace. მაგალითად გვაქვს რაღაც აპლიკაცია, რომელსაც ქვია Scalark-ი და ამ Scalark-ს აქვს თავისი namespace-ები. Namespace-ებს კიდე ცალკეულად ყოფთ იმის მიხედვით თუ რა environment-ი არის, მაგალითად Scalark production, Scalark development, Scalark staging და ასე შემდეგ. მინიმუმ 5 namespace-ი აქვს თითო პროდუქტს. და შესაბამისად ამ namespace-ში ხდება უკვე თავისი
ასე ვთქვათ, შესაბამისი პოდების deployment-ი. ხო, აქ ანუ რეალურად თუ შექმნილი არ არის namespace-ი ავტომატურად თვითონ ეს ქმნის, თუ არ არის თუ შექმნილია, შესაბამისად errors დაარტყამს, მაგრამ მითითებული მაქვს, რომ ანუ ნებისმიერი error-ი დააგნოროს და პრობლემაც არ იქნება. მეორე არის, რომ ანუ deployment-ი გაკეთეს და აქ არის კიდე ეს შუალედური ტიპი helm-ი, რომელიც უშუალოდ აი ამ deployment-ს აკეთებს ამ Kubernetes-ში. რეალურად კრიბავს, build-ავს თვითონ Kubernetes-ის, ასე ვთქვათ, service file-ებს და აი ამის apply-ს აკეთებს უკვე შიგნით kubectl-ის, ანუ under და ჩვეულებრივად Kubernetes-ში ხდება ეს ყველაფერი. თუ რეალურად შექმნილი არის deployment-ი არსებობს უკვე Kubernetes-ში, ნუ ესეც error-ი დამთავრდება და ნუ ესეც არ გვაინტერესებს, ignore-ს გავაკეთებთ და ვაკეთებთ. შეგვიძლია მე update-ი გავაკეთოთ, ანუ რეალურად ეს მთელი ყველაფერი, ანუ service file-ის გადადის Kubernetes-ში, ვეუბნებით, რომ ანუ პოდი და update და არა ანუ create-ი გააკეთე. Okay, კაი, მოდი ვცადოთ ახლა რამე კოდის შეცვლა ზოგადად და რას იზამს ეს ჩვენი build server-ი. ჩემი ლეპტოპით არა ვარ, ასე პირდაპირ GitHub-ის ინტერფეისიდან გავაკეთებ საშინელ კომიტს. Okay, ეხლა გავაკეთე კომიტი და რეალურად build server-მა უნდა აიკიდოს ეს კომიტი, build-ი გააკეთოს და ნუ აი ახლა ვნახოთ რა, რას იზამს. ცოტა ხანი დაველოდოთ. თვითონ ეს polling-ს აკეთებს რეალურად. დაახლოებით 1-10 წამი ჭირდება. არსებობს სხვადასხვანაირი მეთოდები. ერთ-ერთი მეთოდი არის ახლა უბრალოდ სიმარტივისთვის ამაკ polling-ი, ანუ ყოველ რაღაც პერიოდში ეკითხება GitHub-ს, რომ ანუ აბა ახალი რამე კომიტი ხო არ მოხდარა. არსებობს კიდე მეორე მეთოდი, რომ ანუ GitHub-ის ჰუკები გამოიყენოს, ანუ თუ რამე კომიტი მოხდება რეპოზიტორიის შესაბამისად, ის პირდაპირ უკვე ეტყვის Jenkins-ს, რომ ანუ აი ამის build-ი დაიწყოს და შესაბამისად იქ უფრო ცოტა ისეთი არის, დასაკონფიგურებელი არის და დამიზარა. ეხლა უბრალოდ ჩვეულებრივ polling-ი გავაკეთე. ხო, დაიწყო და დაფეილდა. დაფეილდა ტესტირების stage-ზე, ანუ როგორც კი ტესტირებამდე მივიდა, შესაბამისად აი აქ მოხდა შეცდომა, ნუ ტესტები ვერ გაიარა, unit ტესტები და ეგრევე შეჩერდა. ავდგები ახლა unit ტესტებსაც ჩავასწორებ ბარემ, რომ ანუ აი ის მუშაობდეს და build-ი ხდებოდეს, ამ ყველაფრის unit ტესტების გაიაროს. So, ეხლა დაიწყებს. Ну, GitHub-ის ჰუკებს ბევრად უფრო დიდი ის აქვს, კარგი თვისება აქვს, რომ მომენტალურად ხდება ეგ ყველაფერი და არ უნდა ველოდოთ რაღაც პერიოდის განმავლობაში აი ამ ყველაფრის გაშვებას. Всё. დაიწყო, ნახა და შესაბამისად აგერ 38 build-იც ამუშავდა. აქ ხედავთ რეალურად unit თვითონ step-ებს,
რა ხდება build-ის ეტაპებზე რა, ანუ რეალურად რაც დავყავი, მაშინ რაც ვილაპარაკეთ თვითონ pipeline-ში რაც არის, ერთ-ერთი პირველი სტეპი იყო check-out-ი, unit test-ების გაშვება, შემდეგ Docker-ის build-ი და push-ი რეალურად ხდება უკვე Docker hub-ში და შემდეგ deployment-ი Kubernetes-ში. ყველა სხვადასხვა სტეპები არის, სხვადასხვა სტეპები ხედავთ რა სტეპზე შეიძლება დაფეილდეს. ნუ წინა სტეპზე აი unit test-ების სტეპზე დაფეილდა და შესაბამისად ეგრევე გაგვიწილდა. ნუ დროსაც გვიჩვენებს, ანუ რამდენი დრო დაჭირდა თითო სტეპს და ნუ მაგის მიხედვით უკვე ხვდებით, რომ ანუ სად და შეიძლება რა პრობლემაც აქვს builds. შეგვიძლია console output-იც ნახოთ, ჩვეულებრივად ძალიან მარტივი არის, JIT-ის check-out-ი ხდება, შემდეგ უკვე ამის build-ი npm-ით, unit test-ები გაიარა 4-ვე, დოკერიზაცია, Docker-ის build-ი ხდება. ხო, აი Ansible-მა გვითხრა რომ fail-იაო namespace-ის შექმნაზე, იმიტომ რომ ნუ development namespace-ი უკვე Kubernetes-ში არსებობს და ნუ რა თქმა უნდა ვერაფერს ვეღარ გააკეთებდა. შემდეგი გქონდა step-ი აი ეს უშუალოდ update-ი. ჩვეულებრივად მოხდა პრობლემის გარეშე და შეგვიძლია ნუ შედეგიც ვნახოთ. ანუ ერთ-ერთი თვითონ პოდი ტერმინაცია ხდება, ნუ ახალის უკვე გაშვება ხდება. ანუ გაეშვა უკვე ავტომატურად, თუნ პატარა აპლიკაციაა და დიდი დრო არ ჭირდება. ნახოთ რეალურად როგორ გაეშვა. ესე იგი, ერთი შევამოწმოთ ახლა რეალურად თუ შეიქმნა ეს ყველაფერი. აი, ჩვენი ეს hello Kubernetes რაღაცა პოდი, რომელიც გაშვებული არის, სტატუსი აქვს running, თუ რაღაცა პრობლემა აქვს, ეგრევე დაწერს, რომ რაღაც პრობლემურია, ან failed არის. იმის და მიხედვით თუ რას მიუთითებთ, შეიძლება იყოს, ანუ restart policy მიუთითოთ, მაგალითად, ანუ რაღაცა error-ზე შეიძლება, ანუ შიგნით დაიქრეშოს და უთხრათ, რომ აი მოდი ამ crash-ზე დარესტარტე და შესაბამისად შეგვიძლია დავინახოთ, რამდენჯერ დარესტარტდა თვითონ აი ეს პოდი. მოდი ბარემ. ხო. პირდაპირ ანუ ქურლით წამოვიღე მონაცემი, message hello DevOps Georgia day 2 hi. ანუ რაც დავაკომიტე რეალურად აი ამ source code-ში GitHub-ზე ეს ყველაფერი დაბილდა, დაადოკერა და რეალურად Kubernetes-ში გაუშვა. ხო. ანუ ძალიან simple არის ეს ყველაფერი, მაგრამ რეალურად როცა ანუ დიდ პროექტებზე მივდივართ, ეს ყველაფერი ბევრად უფრო რთულდება. ემატება სხვადასხვა environment-ები, ემატება სხვადასხვა pipeline-ები, სხვადასხვა ტიპის, ასე ვთქვათ, build-ები. არსებობს პროექტები, რომელშიდაც, ნუ აი build-ი შეიძლება ხდებოდეს, ნუ მოგეხსენება developer-ებს, აი nightly build-ები, canary build-ები, ისე build-ები, რომელიც ანუ ხელით ეშვება, შეიძლება QA build-ები იყოს და ნუ ასე შემდეგ რა. ხო, მოკლედ რეალურად ეს არის. თუ რამე შეკითხვები გაქვთ, შეგიძლიათ დამისვათ, იმიტომ რომ ახლა ანუ ეს შეიძლება თითოეულ რაღაცა სტეპზე ბევრი რაღაცები მოყვება, ბარემ უფრო კითხვები Q&A, ანუ QA-ის ფორმატში უფრო ვიმოძრავოთ და რა ვიცი. მე მგონი ეგრე აჯობებს.
მადლობა მოხსენებისთვის. მე მაქვს ერთი მარტივი კითხვა, ხო. რატომ არ იყენებთ თვითონ GitLab-ის რანერებს და ანუ მის ინფრასტრუქტურას, რომელიც native-ია რა GitLab-ისთვის? GitLab-ს არ ვიყენებთ. ზოგადად ბევრი, ანუ რაღაც ნებისმიერი ინფრასტრუქტურული და ზოგადად software გადაწყვეტილების მომენტში არსებობს ასევე ტექნიკური reasoning-ი და არსებობს პოლიტიკური reasoning-ი. ნუ ამ შემთხვევაში გადავწყვიტეთ პოლიტიკურადაც და software და ტექნიკურადაც, რომ ანუ Jenkins-ი ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, wide არის და ბევრად უფრო მორგებული არის ჩვენი ნიდებზე და ნუ შესაბამისად პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო, რომ ანუ აი ამ მომენტისთვის ეს აჯობებს. ისე self-hosted-ი გაქვთ, ხო? ანუ GitLab-ი. არა. ჩვენ GitHub-ს ვიყენოთ, პირდაპირ ანუ იქ აგვაქვს ხომ private repository-ები. მადლობა მოხსნებისთვის. გუშინ მე მქონდა გამოსვლა ზუსტად მათემატიკაზე, Jenkins-ი მიმოვიხილე, ოღონდ მობილური აპლიკაციების დეველოპმენტის კუთხით. დამისვეს კითხვა, რომელზეც, ალბათ მე თლად რაღაც ისევ ევროპას ვხედა, მინდა რომ თქვენს დაგისვათ, თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე. Jenkins-თან მუშაობის დროს, მაგალითად, ანუ ეგეთი კითხვა იყო, რომ ყველაფერი კარგი არისო, რაც მოყევიო, ყველაფრის ავტომატიზების საშუალებას გვაძლევსო. და რა აქვს Jenkins ისეთი რამე ცუდი ხო უნდა გქონდესო და ნაკლოვანებები რა აქვსო. მე დიზაინის გარდა ვერაფერი ვერ თქვი, რაღაც დიზაინი არ მომეწონა. ეგეც არ არის, ანუ დიზაინიც მე აი Blue Wave-ი აქვს და აი მთელი რაღაცეები შეიძლება Blue Ocean-ი, ხო? Blue Ocean-ი, ხო. ზოგადად რაღაც მომენტში დგება თუ ანუ ორი მომენტი არის რა, თუ გაქვს დრო რომ ყველაფერი სწორად გააკეთო, მაშინ fine არის ყველაფერი. თუ ძალიან მოკლე ვადები გაქვს, რომ ანუ DevOps-ის ანუ CI/CD გააკეთო, ანუ ასეთ შემთხვევაში სრული აჯაბსთან დალიხდება ხოლმე pipeline-ში. და ამის მართვა ძალიან რთული არის. ანუ წარმოიდგინე, ჩვენ გვაქვს მაგალითად ეგეთი кейსები, რომ ანუ რეალურად 90 დღეში უნდა დავაიმპორტოთ კომპანია. კომპანიის დაიმპორტება გულისხმობს, რომ ანუ source code-ი უნდა გადმოვიტანოთ, დავაკლინაფოთ, ანუ ჩვენ ასე ვთქვათ, Jenkins-ზე უნდა მოვარგოთ, ეგ ყველაფერი ინჟინერებმა უნდა ჩაიბარონ ეგ კოდი, SaaS ადმინებმა ეს ყველაფერი უნდა იცოდნენ და ნუ რეალურად ძალიან ანუ 90 დღე არ არის ძალიან ბევრი, ძალიან ცოტა არის და შესაბამისად ძალიან სწრაფად ხდება აი ამ pipeline-ების კეთება. აი ოღონდ მუშაობდეს და ოღონდ deployment-ი ხდებოდეს. და ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე რომ აი მეორე ასე ვთქვათ კვარტალში რო ჩახედავ ამ pipeline-ებს რაღაცა კატასტროფა ხდება ხოლმე. თუმცა ძირითადად აი სტანდარტებს თუ მიყვები, ანუ რაღაც playbook-ები გვაქვს, runbook-ები გვაქვს, რომლის მიხედვითაც ანუ ეს pipeline-ებიც იწერება და ასე ვთქვათ გასაგები ხდება developer-ისთვის. ბევრი ასე ვთქვათ რაღაცა ცუდი თვისებები არ აქვს, ძალიან მასშტაბური არის რა. რეალურად რადგან ანუ ზოგადად tool-ზე არის დამოკიდებული, ხო? ანუ რაც უფრო მასშტაბური, რაც უფრო მეტის გაკეთება შეუძლია, რაც უფრო სხვანაირად შეუძლია ერთი და იგივეს გაკეთება, ანუ წარმოიდგინეთ იგივე JIT-დან check-out-ს რო ვაკეთებ, ხო? ეხლა ჩვეულებრივ JIT-ს უთხარი, რომ ანუ check-out-ი გააკეთოს. არსებობს პლაგინი, რომელიც აკეთებს ამას ყველაფერს. არსებობს ერთი არა, თან რაღაც ძალიან ბევრი პლაგინი არსებობს. ყველა თავის ჭკუაზე იყენებს ამ პლაგინებს და ანუ რაღაცა ერთიანი სტანდარტი არ არსებობს. რაღაც კუთხით ეგ კარგი არის, იმიტომ რომ ნუ აი ყველა თავის გემოზე აკეთებს, ყველა თავის სტანდარტებზე ახერხებს ამ ყველაფრის მორგებას, მაგრამ რაღაც მომენტში ცუდია, იმიტომ რომ ნუ ხედავთ, რომ აი საბოლოო ჯამში ყველას ერთმანეთის გაკეთებული არ მოწონს საბოლოო ჯამში, როგორც ვიცით ხოლმე, აი ეს სანტექნიკის არ იყოს, ხო, ეს რა გააკეთა, მაგრამ ეს ხდება. კი ბატონო და ამის ამ კითხვის გაგრძელება იქნება, რომ ანუ თქვენ როგორც დაასახელეთ, მოკლე ვადებში, როდესაც არის გასაკეთებელი, რაღაც შეიძლება რაც ქაოსი გამოიწვიოს, ხო? მაშინ ამის ალტერნატივა რა არის? ანუ სხვა CI/CD tool-ები თუ არის, რომლებშიც აი მოკლე ვადებისთვის შეიძლება გამოიყენოთ? თუ თქვათ ისინი ჩვენ გვაქვს ექსპერიმენტი ეგეთი ჯერვისი. ანუ რეალურად ჯერვისი არის აი ესე ვთქვათ ზედა კიდე ლეიერი Jenkins-ზე და ნუ აი შიგნით გვაქვს ეგეთი რაღაცა რა, ანუ ვეძახით generic Ansible და generic Jervis რა. აი მაქსიმალურად რაღაცა framework-ი ვითა გვაქვს გაკეთებული, რომელიც აი ეს developers, ანუ DevOps
აი ესე აძლევს ასტრიმლაინებს რა, ანუ აი გვერდზე გადახვევის საშუალებას არ აძლევს და შესაბამისად ბევრად უფრო სტრიმლაინ ხდება და ერთიანი სტანდარტების ქვეშ ხდება. ანუ რეალურად ანუ გვაქვს ეგეთი რაღაცა, რომ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ პროცედურები გავაკეთოთ ნებისმიერი ნაბიჯისთვის, რა. ძალიან ბევრი ხალხი არსებობს, აი წარმოგიდგენთ, შეიძლება ერთ პროექტზე მუშაობდეს აი 5 სხვადასხვა თიმი. და 5 სხვადასხვა თიმი შეიძლება ყოფდეს ხურის ერთმანეთის ნამუშევარში რა და რაღაცა სტანდარტი რო არ არსებობდეს, ქაოსი იქნებოდა რა. ხო, ალბათ ამ შემთხვევაში როცა streamline არის, შესაძლებლობებიც ბევრად ნაკლებია, ვიდრე Jenkins, ხო? ხო, თუმცა მეორე რაღაცას ვაკეთებთ, რომ უკვე იმ tools ვამატებთ რაღაცა შესაძლებლობებს, რომელიც აი ესე არ არის და ანუ სულ რაღაცნაირი ბრძოლა მიმდინარეობს ხოლმე ფუნქციონალობასა და რაღაც აი გვერდზე არ გადახვევას შორის რა. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მადლობა ძალიან საინტერესო მოხსენებისთვის. ეგეთი კითხვა მაქვს Kubernetes-თან დაკავშირებით, storage-ის თვალსაზრისით რას იყენებთ, აი თქვათ, ან ტკივნეული კითხვაა ვიცი კი. ეგ არის ტკივილი. ეგ არის ძალიან დიდი ტკივილი არის. ზოგადად მუშაობთ Portbox-თან და აი ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს ხოლმე მაგალითად აი storage-თან დაკავშირებით რატო? როცა ერთი ნოდი არის კლასტერში, გასაგებია რომ პრობლემა არ არის, პირდაპირ დისკზე შეინახავ ამ ყველაფერს, მაგრამ როცა რამოდენიმე ნოდი არის, შესაბამისად და შენ გჭირდება storage-ი, რომელიც სხვადასხვა ასე ვთქვათ, მაგალითად ერთი და იგივე პოდი შეიძლება იყოს გაშლილი სხვადასხვა ნოუდზე. და ამ ყველა პოდს სჭირდებოდეს ერთი საერთო storage-ი, რომელზედაც იწერება. ჯერჯერობით ამ ეტაპზე გლასტერით, backend-ში გლასტერია, ჩვეულებრივად ახლა user-ი რა თქმა უნდა ამ გლასტერს ვერ ხედავს, მაგრამ უკან ეგ ხდება. ვცადეთ ყველაფერი რეალურად, ძალიან ბევრი სხვადასხვა რაღაცა ვცადეთ და საბოლოო ჯამში აი ამ ეტაპამდე მივედით. ეხლა Portbox-თან მუშაობთ, რომ რაღაცა იქნებ უკეთესი გამოსავალი ვიპოვოთ, იმიტომ რომ გვაქვს ერთ-ერთი პროექტი, რომელზედაც აი ძალიან გვჭირდება, write speed-ი ძალიან მაღალ დონეზე რა. და ბევრი მედია ფაილების ჩაწერა ხდება და აი ვერ აუდივართ, ასე ვთქვათ, ტექნიკურად საშუალება არ აქვს, რომ ამას გავექცეთ და ჯერჯერობით ცალკე Kubernetes-ში არ აგვაქვს ეგ რაღაცა, იმიტომ რომ ფიზიკურად storage-ის ნაკლოვანებების გამო ვერ შვებით რა. გვიწევს, დღეში write-ი ხდება სადღაც 15-16 ტერაბაიტის. ძირითადად მედია ფაილების.